Tbilis ჭირდება სათანადო მერი. Ამ საქმისთვის თბილისისთვის ადეკვატური სწორად შერჩეული მერის გამოსავლენად მეორედ მოსვლა გახდა საჭირო ამ უბანზე, მაგრამ ეს ღირსამად, იმიტომ რომ თბილისი ჭირდება კარგი პატრონი. დაწუნებული ვარ დღევანდელ დღეს სწორედ ასეთ მერს გამოავლინოს. Ეს არა მხოლოდ თბილისში, არამედ მთელ საქართველოში დაახლოებით 20-მდე ოლქში მიმდინარეობს, ხო? მეორე ტური, ანუ დაწუნებული ვარ ყველგან გამოდის ღირსეული ისეთი ადამიანები, რომლებიც პირველ რიგში თავის ამორჩეველს ემსახურებიან და არავინმე სხვას.